ვთხოვთ, რომ ერთი ლამაზი ლექსი მოუძღვნას ჩვენს სიყვარულის ქალაქს და არ დაგვავიწყდეს სად ვიმყოფებით სიყვარულის ქალაქში რომანტიკულ წვიმიან დღეს. დიდი მადლობა თქვენ. ვერსები ამ ულამაზეს დღეს და კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ რადგან სიყვარულის ქალაქია, სიმბოლურად ერთ პატარა ლამაზ ლექსს წაგიკითხავთ, რომელიც ეკუთვნის არაჩვეულებრივ პოეტს ზურაბ გორგილაძეს. ჭალას ჩაღმა ჩაუყევი ბამბუკით და ანგესით. ბიჭი ვიყავ მზეპერანგა მოხვეთქილი ანგეში და იქ სადაც ჭრიალი და ბინდი იცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელს ზემოთ კი ვარდისფერი ბურუსების ფორები, წელს ქვემოთ კი დავინახე ეცვა მხოლოდ მორევი. პანაობდა დაუკეთეს ქვეყნად რას მენახავდი? წყალს მიჰქონდა ტანის ლანდი, როგორც ნისლის ღაღადი, თვრებოდა და ნებივრობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით, ბროლის მკერდზე დადებული ორად ორი ქვირითი. დამინახა, შეიცხადა, მერე მორევს დანებდა და მორევი ბორიალით აყურყუმალავებდა. გოგო თითქვი, გოგო თართქი, გოგო საიადონო, თვალებსა და ხელებს შუა მეხშობოდა ბატონო. ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქვივით მიმკვდარმა, მკლავთა თეთრი შხაფა-შხუფი და ახლო არ მიმიკარა. და იქ სადაც ლოდი იწვა, წყალი იდგა მოუღრიე, ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოვხვიე. იკი ვლადა, იკი ჟინა, ჰოი ქალის ბავშვობა. ოღონდ ხელი არ მეხლო და ყაბულს იყო დახშობას. გული თუმცა გული არის, გული მაინც მკერდშია, ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინა. და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თითქვი, გოგო თართქი, გოგო საიადონო, კინაღა მართა მეღუპა ხელებს შუა ბატონო. მადლობთ.